გამარჯობათ ხალხო. ნიუ-იორკში ვარ და ვიღაცა იძახდა, რომ ეგ დათვალიერებებიო და რაღაცეები არ არისო. შეხედეთ სადა ვარ. აი, გუდი არის ცენტრი არის. უყურეთ? გუდი არის, ჩვენ მარტო პაკრიშკებზე გვინახია, რომ აწერია და გუდი არის ცენტრში ვარ. აი ეს მანქანა გაივლის დღეს დეხას 20. ესეც და ისიც, აი ორივე თეთრები. ხო და შიგნით შევედი, სულ წვერიანი როჟები მუშაობენ რა. და იძახიან რომ ისაო, რა ქვია, არაო, იქაო, პროსტაო, არაფერს არ ამოწმებენო და ყველაფერსაც ამოწმებენ რა. ეხლა გასაღები გამომართვეს, აი ესეთი შენობა არის, შეხვალ შიგნით, დაისვენებ, ყავას დალევ, რაღაცეებს დალევ და აი ნახე რამხელა ესე გუდი არ. პაკრიშკებიც იყიდება, რა ვიცი, ყველაფერიც იყიდება და ტეხას 20-ად ატარებენ და ეს მერსო გაივლის დღეს ტეხას 20. მადლობთ.